ყოველთვის წარმომედგინა, რომ ამ ვლოგს აქ ჩავწერდი, ამიტომაც მართლა აქ ვწერ რა. წარმომედგინა, რომ ამოვიდოდი აგარაკზე, დავიდებდი სავარძელს აქ ამ ფონზე, დავიდებდი კამერას, დავიჭერდი ბოლო ღერს, გადავაგდებდი და ვიტყოდი, რომ სიგარეტს თავი დავანებე. თუმცა ესე არ მოხდა, მაგრამ მაქსიმალურად შევეცადე, რომ მაინც აქ მოსულიყავი, მაინც ესე გამეკეთებინა, ეს ყველაფერი ესე მომეწყო რა. სიგარეტს თავი დავანებე და ძალიან ბედნიერი ვარ. და მეც ხშირად ვიძახდი, რომ სიგარეტისთვის თავის დანებება სულ არ მინდა, თორე რომ მინდოდეს დავანებებდი, მაგრამ ქვეცნობიერად ყოველთვის მინდოდა თავის დანებება და ყოველთვის მშურდა იმ ადამიანების, ვისაც არც კი გაუსინჯავს ის და არც აპირებს მის გასინჯოს. იმიტომ რომ მე ისეთ ასაკში დავიწყე სიგარეტის მოწევა, როცა ჭკუა დიდი და არ მომეკითხებოდა, ესე ალბათ 14-15 წლის ასაკი. რატო დავიწყე ერთ მოწევას, საინტერესოა რა. ბავშვობიდან იმით ვამართლებდი ამას, რომ მე ნერვოზი მოხდა წამლების დალევოს სიგარეტის მოწევა მირჩევნია, თქო რა. Ну, ძალიანობაში და დღეს ნერვოზი არა მაქვს, მაგრამ თავს ძალიან კარგად ვხნობ. ყველა სუნი და ყველა გემო დამბრუნდა, რა თქმა უნდა. სუფთაერის სუნს ვგრძნობ, ანუ ესეთი შემთხვევა მხოლოდ არამწეველებს თუ ექნებათ რა. თორემ წეველი ამას ვერ ასხოვებს, ვერ აქვს. მანქანიდან ძლივს გავიყვანე სიგარეტის ჩარჩენილი სუნი, დღემდე მაინც მაწუხებს ხოლმე სუსუნებს, ვუშვებ, რომ ეს სუნი გავიყვანო რა. და მოგიყვებით, როგორ მოხდა ეს ყველაფერი რა. მადლობა ლევან კობახიძეს, რომელმაც მირჩია ტაბექსის ტაბლეტების დალევა. ჩავიტარე ამ ტაბექსის 25-დღიანი კურსი, რომელსაც, რა თქმა უნდა, არ ვარეკლამებ, ეს არ მაფინანსებს ეს კომპანია. არც ტაბლეტები უჩუქებიათ ბარტერით. ეს არის ჩემი პირადი რეკომენდაცია, რასაც გავუწევდი ამ ტაბლეტებს, რაც მე დამეხმარა. რამდენი პროცენტით ეს კიდე საკითხავია, იმიტომ რომ ალბათ 90% მაინც ჩემივე ნებისყოფა იყო პირველი დღეების მანძილზე. იმიტომ რომ ყველაზე კრიტიკული პირველი დღეებია, პირველი 3 დღე. ცენ როგორ ისევა ეს ტაბლეტები, თავიდან რაღაც საათში ერთხელ, ნახევარ საათში ერთხელ ისმევა, როდესაც სიგარეტი გინდება. ამასთან ერთად თან ეწევი სიგარეტს. ანუ იდეაში პირველი 5 დღე ეწევი სიგარეტს, მაგრამ მე პირველივე დღეს რო ვთქვი, რომ всё ვანებებ, ავდექი ბოლო ღერი მოვწია და დავანებე რა მაგით რა. პირველი დღე იყო ყველაზე რთული. კანკალი, ჩვევის შეხსენება მუდამ, რაღაც ფილტვების ტკივილი, სპაზმი მუცელში, თავის ტკივილი, თავბრუსხვევა, ნუ და ეს მუდმივი შეგრძნება, რომ რაღაცა გაკლია რა. მაგრამ ძალიან დამეხმარა თხილეულით გადამქონდა ყურადღება, ნუში, ქეშიო და სხვადასხვა ქართული თხილი. ასევე დამეხმარა ძალიან ტიკ-ტაკი, ამით ყურადღება გადამქონდა და მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ ისეთი სხვადასხვა აქტივობის დაკავებულიყავი, სადაც აღარ გამახსენდებოდა სიგარეტი რა. ანუ ჩემი თავი ამ დღეების მანძილზე ამოვაგდე რუტინიდან. ანუ ადრე თუ რუტინულად რაღაც გარკვეულ დროს სახლში ვატარებდი და სახლშივე ვეწეოდი, არ გავატარე ეს დღეები სახლში. მაქსიმალურად დავდიოდი ლისზე, დავდიოდი კუსტბაზე, დავდიოდი, სულ დავდიოდი და სულ მოძრაობდი, იმიტომ რომ ჰაერზე აი ეს მომენტი აი ძალიან მეხმარებოდა იმის გაანალიზება, რომ ხანდახან სხვადასხვა კიდე ერთი იდეა მომივიდა, რომ ხანდახან სიგარეტს იმიტომ ვეწეოდი, თქო, რომ ჰაერი უკეთესად ჩაგვესუნთქა, თქო რა. ანუ ჰაერი, ანუ რო დავდგეთ ესე უბრალოდ და სიგარეტ, ანუ სიგარეტის მოწევის პროცესი ხო ის არის, რომ ნაპასს ატყავ რა, ესე იგი იღებ ბოლს და მე უმატებ ჰაერს, რომ ეს ჩავიდეს ფილტვებში რა. და სიგარეტის გარეშეც რო აი ეს ახლა გავაკეთო, აი ეს მომენტი ფილტვები გაიჟღინთება ჟანგბადით. შესაბამისად, ტვინსაც მეტი ჟანგბადი მიეწოდება და რაღაც მომენტში ისეთ დიდ სიამოვნებას ვიგრძნობ. თითქოს თავბრუ დამეხევა, რაც ძალიან სასიამოვნო მომენტია რა. ანუ სიგარეტის თუ სიგარეტის გარეშე ეს მაინც ხდება. და ხანდახან იმ აი ამ მომენტისთვის ვეწეოდი სიგარეტს რა, როგორც გავაანალიზე რა. ამიტომ დავდიოდი ისეთ ადგილებში, სადაც ჰაერს კარგად შევისუნთქავდი. პირველი 3 დღე ესე გადავაგორე. 3 დღის მერე ფაქტიურად აღარც მქონია ისეთი ძლიერი შეგრძნებები სიგარეტის მიმართ რა.
გახსენებები დღემდე მაქვს, სიზმრები დღემდე მაქვს და აი სიზმრებზე კი გესაუბრებით. როგორი სიზმრები მქონდა უკვე, იცი, ერთი ხო არის, რომ გესიზმრება რომ მოწიე სიგარეტი, მაგრამ მეორე ხრი ჩემსთან მე ვაჯერებდი, რომ ანუ ეს კი მე სიზმრება, მაგრამ ერთი მოწევა ხო არაფერს არიზავს უკვე დანებებულზე რა, ერთი ნაპასის დარტყმა აუცილებლად იმას არნიშნავს, რომ შენ ისევ გააგრძელებ მოწევას რა. არანაირად ამას არნიშნავს. თუმცა სიზმარში ერთი ნაპასის დარტყმა ისე გეჩვენება, რომ თითქოს всё მორჩა გათავდა ყველაფერი, ისევ დაიწყე მოწევა და ძალიან ესეთი გულაჩქარებული გეღვიძება შემდეგ რა. ესეთი სიზმრები ხომ მქონდა და შემდეგ შემსავს დავაჯერე, რომ ერთი ღერი არაფერს არიზავს. ამიტომ სიზმარში თუ ერთი ღერი დამესიზმრებოდა, ესე იგი არაფერი არ იქნებოდა. დამესიზმრა უკვე ისეთი სიზმარი, რომ ის ერთი ღერიც მოწია და კიდე ორი წელი მეწეოდი შემდეგ, ანუ გავაგრძელე მოწევა და ისე გავაგრძელე მოწევა, რომ თავს ვეღარ ვანებებდი უკვე რა, ანუ ესეთი სიზმარიც კი დამესიზმრა, ანუ სიზმარი მაინც საბოლოოდ ისე დატრიალდა, რომ ჩემი გოცნობიერიდან გამომდინარე გაიაზრა ის რისი შიში მქონდა მე და მაჯობა რა, ასე ვთქვათ რა, ჩემმა გოცნობიერებმა. ბევრს ვთქვია, რომ აი საერთოდ გადაგავიწყდება, რომ ოდესმე სიგარეტს ეწეოდიო, იმ მომენტში დაგესიზმრება და იმ მომენტში გაგახსენებს თავსო რა, ანუ ეს სალკე სიზმრების თეორია და სიზმრების მიმართულებაც ძალიან საინტერესოა. მარტო სიზმრებზეც შეგვიძლია რომ ახლა ძალიან ბევრი ვისაუბროთ. ჯერ კიდევ ერთი საუკუნის წინ სიგარეტს სპორტსმენები აპიარებდნენ. ყოველ ბილბორდსა თუ ფილმში ნახავდით მის რეკლამას. დროთა განმავლობაში აღმოაჩინეს, რომ სიგარეტი ადამიანს ვნებს და აკრძალებს მისი პიარი. თუმცა ერთი საუკუნის შემდეგაც კი სიგარეტის დამოკიდებულება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემაა მსოფლიოში. ყველას, აბსოლუტურად ყველას, ვინც ეწევით სიგარეტს და სურვილი გაქვთ რომ დაანებოთ, გირჩევთ რომ დაანებოთ. იმიტომ რომ რაც მარე დაანებებთ და რაც მარე გადააგდებთ ამ საშინელ ჩვევას, მით უფრო ჯანმრთელები იქნებით და მით უფრო დიდი ხანი იცოცხლებთ რა. მე ჩემი 10 წელი მეყო. ნამდვილად მეყო. და ნამდვილად არ ვაპირებ მეტად გავანადგურო ჩემი სხეული ამით რა. ძალიან მაგარი შეგრძნებაა რა, როდესაც რაღაცას მიზნად დაისახავ, მით უმეტეს რაღაც ისეც რაც რთულია, რაც შენივე სხეულს, შენივე თავს ეხება და ამას ასრულებ შემდეგ. ძალიან მაგარი შეგრძნებაა რა. მით უმეტეს როდესაც ამას მაყურებელი ყავს და სხვებსაც აძლევ ამის мотиваციას, ეს უფრო დიდ мотиваციას მაძლევს კიდევ მე, რომ სხვა ადამიანებს არ გავუცრო იმედები და უფრო მეტად მივცე მათ мотиваცია რა. მაკუ, რომელიმე ენაზე ნახვამდის მითხარი რა თურქულად თონდაც? ჰა? გიულე გიულე. ოკეი, კაი, მადლობა. მომავალ შეხვედრამდე. გიულე გიულე.